მოგესალმებით, როგორც მოგეხსენებათ, 4 თებერვალს პარტია მოქალაქეებმა ქართულმა ოცნებამ ჩავატარეთ ბრიფინგი და მაშინ მოგახსენეთ, რომ იქნებოდა საარჩევნო რეფორმაზე მომუშავე ჯგუფი, რაც თავისუფლი იყო ჩვენ პარტიებს შორის გაფორმებული მემორანდუმის შესრულების პირველი ნაბიჯი. ასევე გახსოვთ, რომ ამ მემორანდუმს შემოერთნენ ევროპელი სოციალისტები. დღეს ჩვენ დგამთ მეორე ნაბიჯს და საქართველოს პარლამენტს წარუდგენთ საარჩევნო კოდექსში ცვლილებების პროექტს, რომელიც შემუშავდა სამუშაო ჯგუფში ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან კონსულტაციის საფუძველზე. ეს პროექტი ფუნდამენტურად დახვეწს როგორც საარჩევნო სისტემას, ისე საარჩევნო პროცედურებს და დაასრულებს ყველა სახის სპეკულაციას არჩევნებთან დაკავშირებით. მოკლედ წარმოგიდგეთ იმ ძირითად სიახლეებს, რომლებსაც ეს საარჩევნო რეფორმა ითვალისწინებს. კერძოდ, პირველი, გაიზრდება მუნიციპალიტეტების საკრებულოებში პროპორციული წესით არჩეული წევრების წილი, კერძოდ თვითმმართველ ქალაქებში თბილისი, რუსთავი, ქუთაისი, ფოთი, ბათუმი ყოველ ერთ მაჟორიტარ წევრზე იქნება 4 პროპორციული წესით არჩეული წევრი, ხოლო სხვა მუნიციპალიტეტებში ყოველ ერთ მაჟორიტარ წევრზე იქნება 2 პროპორციული წესით არჩეული წევრი. მეორე, საარჩევნო ადმინისტრაციის ცენტრალური და საოლქო დონეები დაკომპლექტდება 8 პროფესიული და 9 პარტიული წევრით პარიტეტის პრინციპით, ანუ ერთი პარტია, ერთი წევრი. მესამე, დაინერგება ამორჩეველთა ელექტრონული რეგისტრირება და საარჩევნო ბიულეტენების ელექტრონული დათვლის სისტემა. მეოთხე, აიკრძალება უბნის დოკუმენტაციის დალუქვის შემდეგ საუბნო საარჩევნო კომისიის მიერ შესწორების ოქმის შედგენა. მეხუთე, აიკრძალება საოლქო კომისიის მიერ შესწორების ოქმის შედგენა დოკუმენტაციის გახსნის და ბიულეტენების გადათვლის გარეშე. მეექვსე, მიუხედავად იმისა, იქნება თუ არა საჩივარი, 73-ივე საარჩევნო ოლქში შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოვლინდება 5 უბანი, რომელიც გადაითვლება. ჯამში, საერთო ჯამში არჩევნებზე გადაითვლება 365 უბანი, რაც წარმოადგენს უბნების საერთო რაოდენობის 10%. შემდეგ გაიზრდება საჩივრების შეტანის და განხილვის ვადები. ასევე შესაძლებელი გახდება საჩივრის ელექტრონული ფორმით შეტანა, შესაძლებელი იქნება ცესკოს მიერ სამართალდამღოების ოქმის შედგენაზე უარის გასაჩივრება სასამართლოში, აიკრძალება საარჩევნო უბნებიდან 100 მეტრიან რადიუსში ადამიანთა შეკრება და ამორჩეველთა აღრიცხვა, გაფართოვდება იმ საჯარო მოხელეების წრე, ვისაც ეკრძალება წინასაარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობა, აიკრძალება წინასაარჩევნო აგიტაციისთვის საჯარო მოხელეების სამსახურებრივი ნიშნით შეკრება. ეს გახლავთ ის პუნქტები, რომლებიც, როგორც მოგახსენეთ, ფუნდამენტურად შეცვლის ჩვენ საარჩევნო სისტემას და პროცედურებს. მემორანდუმის ერთადერთი საკითხი, რომელიც ამ ეტაპზე ღიად რჩება, შეეხება საარჩევნო ბარიერს. როგორც იცით, ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ საარჩევნო ბარიერის დაწევა კონსტიტუციით დღეს გათვალისწინებული 5%-იანი ბარიერიდან მაქსიმუმ 3%-ამდე, თუმცა ამისათვის საჭიროა, რომ პარლამენტში აქტიურად მუშაობდეს დეპუტატთა ის რაოდენობა, 113 დეპუტატი, რომელიც საჭიროა კონსტიტუციის შეცვლისთვის. აქვე მინდა აღნიშნო, რომ რეფორმაზე მომუშავე სამუშაო ჯგუფი კვლავ გააგრძელებს მუშაობას. ჩვენ ჯერ კიდე გვაქვს დაახლოებით 2-თვიანი პერიოდი, მანამ სანამ პარლამენტი პროექტს მესამე მოსმენით მიიღებს. ამ პერიოდში ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამუშაო ჯგუფთან ერთად ვიმუშაოთ პროექტის დახვეწაზე და გარდა ამისა ჩვენ ამ პროექტს გავაგზავნით ვენეციის კომისიაში და ოდირში, რათა მათ წარმოადგინონ საკუთარი დასკვნა. კიდევ ერთხელ მოუწოდეთ პარტიებს, რომლებიც უარს ამბობენ საპარლამენტო მუშაობაში მონაწილეობაზე, პირადი და პარტიული ინტერესები გადადონ გვერდზე, შემოვიდნენ პარლამენტში და მონაწილეობა მიიღონ ამ მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტაში.